Salam მეგობრებო, am video și განვიხილავთ 2023 წლის მიმდინარე სიახლეებს. Რა ხდება კრიპტოვალუტის ბირჟა Huobi-ზე? Ემუქრება თუ არა მას და მის ტოკენს FTX-ის მსგავსი კოლაფსი? Და რატომ დაეცა Tron-ის ფასი? Ასევე გაგიზიარებთ სხვა საინტერესო სიახლეებს, ასე რომ გვიყურეთ ბოლომდე. Ჩვენ კი დავიწყოთ. Cushion კრიპტოვალუტა Tron-ი, რომელიც კაპიტალიზაციით მე-18 ადგილზე იმყოფება, მნიშვნელოვნად დაეცა Huobi-ის გარშემო არსებული ნეგატიური ინფორმაციის გამო. Și გახსენებთ, რომ Tron-ის დამაარსებელი Justin Sun-ი ასევე Huobi-ის დირექტორთა საბჭოს წარმომადგენელია. Მათი გადაწყვეტილებით ბირჟამ დაითხოვა პერსონალის 20% დანარჩენ თანამშრომლებს კი განუცხადეს, რომ ხელფას ამიერიდან stablecoin-ებში გადაუხდიან. Ასეთი ნეგატიური ინფორმაციის ფონზე, ბოლო 24 საათის განმავლობაში Tron-ის ფასი 8%-ით დაეცა. Analiticosები თვლიან, რომ თუ Tron-ის ფასი 5 ცენზე დაბლა დაეცემა, რომელიც მისთვის ძლიერ მხარდაჭერის დონეს წარმოადგენს, შესაძლოა კორექციამ ფასი 3 ცენზე დაბლაც ჩამოიყვანოს. Ასევე ძლიერ დაეცა Huobi-ის შიდა ტოკენი HT, რომელიც ბოლო 24 საათის განმავლობაში 11%-ით დაკორექტირდა. Თუმცა ვხედავთ, რომ დანარჩენ კრიპტოვალუტის ბაზარი არანაირად არ რეაგირებს აღნიშნულ ნეგატიურ ინფორმაციაზე. Tron-ის stablecoin-მა USDT-მ ასევე დაკარგა დოლართან მიბმა და 4%-ით დაეცა. Am momentistuis მისი ფასი დაახლოებით 97 ნახევარ ცენტს შეადგენს. Situația ამძაფრებს ის მოვლენა, რომ Justin Sun-თან დაკავშირებული კრიპტოსაფულეებიდან 50 მილიონი დოლარის stablecoin-ები იქნა გადატანილი კრიპტოვალუტის ბირჟა Binance-ზე. Თავად Huobi და Justin Sun-ი ამტკიცებენ, რომ ამ ეტაპზე ბირჟას არანაირი პრობლემა არ აქვს. Თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ FTX-ის კრახამდე ერთი დღით ადრე Sam Bankman-Fried-იც ამტკიცებდა, რომ არანაირი პრობლემა არ აქვს მის ბირჟას. ხოლო FTX-ის შვილობილი კომპანია Alameda Research-ის დირექტორი აცხადებდა მსაუბას Binance-ისგან გამოესყიდა FTX-ის შიდა ტოკენი FTT იმდროინდელი საბაზრო ფასით, რაც 22 დოლარს შეადგენდა იმ მომენტში. Როგორც შემდგომ ვიხილეთ, FTX-ი გადახდის სუნარიანი არ აღმოჩნდა და ინვესტორებმა ჯამში მილიარდობით დოლარი ინვესტიცია დაკარგეს აღნიშნულ ბირჟაზე. Ამ ეტაპზე ძნელი სათქმელია გაიმეორებს თუ არა Huobi FTX-ის ბეტს, თუმცა ისევ და ისევ ბევრად უსაფრთხო იქნება გაიტანოთ თქვენი აქტივები აღნიშნული ბირჟიდან, თუ მასზე ინახავთ კრიპტოვალუტას. Arsobobs mravali alternativa tkveni kriptovalutis shesanakhat, magalitat aparaturi sapuleebi, rogorits aris Trezori, an desktop da mobiluri sapuleebi, romlebzec araert videoshi visaubre bolo periodis ganmavlobashi. Tu jer ar ginakhiat es videoebi, autsleblat gadadit da uquret mas. Sheetsadet maksimalurat daitsvat tkveni aktivebi danakargebisgan. Tu ara kontrolebt sakutar gasagebs, esegi tkven ara kontrolebt sakutar kriptovalutas. Chven ki gavagrdzelut da gadavkhedot sva siakhleebsats. Turketis Centralurma Bankma ჩაატარა CBDC-ის პირველი ტესტირება. Თუ არიცით რა არის CBDC, აუცილებლად უყურეთ აღნიშნულ ვიდეოს, რომელიც მინიშნებებში იქნება. ტესტირების პროცესში სხვადასხვა კომპანიებს და დეპოზიტორებს მიეცათ CBDC-ის ტესტირების შესაძლებლობა გარკვეული დროის განმავლობაში. გამოვლენილი იქნა რიგი სირთულეები, რომლებზეც Turketis Centralurma Banki მუშაობის გაგრძელებას უახლოს პერიოდში გეგმავს. ამრიგად Turketi ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იქნება, რომელიც ჩინეთის შემდეგ გამოიყენებს CBDC-ის. Ამავე დროს იტალიაში 26%-იანი საშემოსავლო გადასახადი შემოიღეს კრიპტოვალუტებიდან მიღებულ მოგებაზე. აქ იგულისხმება ნებისმიერი შემოსავალი, რომელიც მიღებულია ბიტკოინის, ეთერიუმის და სხვა კრიპტოვალუტების ტრეიდინგიდან. Კიდევ ერთი ნეგატიური სიახლე დაკავშირებულია ჰაკერებთან, რომლებმაც 200 ბიტკოინი მოპარეს ბიტკოინ კორის დეველოპერს, რაც დაახლოებით 2 მილიონ დოლარს შეადგენს დღევანდელი მომენტისთვის. Სავარაუდოდ ჰაკერებმა გამოიყენეს ფიშინგ საიტი, საიდანაც მიიღეს წვდომა დეველოპერის ელექტრონულ ფოსტაზე. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოძიება, თუ როგორ მოახერხეს ჰაკერებმა აღნიშნული დანაშაულის ჩადენა. Და ბოლოს FTX-ის და Alameda Research-ის დამაარსებელმა Sam Bankman-Friedმა უარყო ბრალდებები, რომ იგი მონაწილეობდა კომპანიის ანგარიშებიდან საკუთარ საფულეებზე აქტივების გადატანაში. Bankman-Friedმა განაცხადა, რომ ეს ბრალდებები სიცრუეა და მსგავსი არაფერი არასოდეს ჩაუდენია. აღნიშნული საქმის განხილვა და საბოლოო გადაწყვეტილება Bankman-Fried-ის ბრალეულობასთან დაკავშირებით ამ წლის ოქტომბერში იგეგმება. იქამდე კი Bankman-Fried-ში და პატიმრობაში მის მშობლებთან ერთად იცხოვრებს რამოდენიმე 10 მილიონ დოლარად შეფასებულ ვილაში, რომელიც უცნაური დამთხვევა თავად უყიდა მშობლებს FTX-ის კრახამდე რამოდენიმე თვით ადრე. ასეთ სიახლეები გვაქვს მეგობრებო დღეისათვის კრიპტოვალუტის სამყაროში. რას ფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? აუცილებლად დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. Tu მოგეწონათ და სასარგებლო იყო ვიდეო, არ დაგავიწყდეთ მისი დალაიქება და არხის გამოწერა. ასევე Binance-ის Trezor-ის და Nexus ლინკები ვიდეოს აღწერასა და დამაგრებულ კომენტარში იქნება. Მე კი დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.